სასამართლო სისტემის რეფორმაზე პარლამენტი მომავალი კვირიდან აქტიურ მუშაობას იწყებს. ეს ევროპული რეკომენდაციების შემადგენელი ნაწილია, საუბარია მესამე პუნქტზე. Samușau ჯგუფის პირველ ხდომაზე მხარეებ სასამართლოს წინაშე არსებულ გამოწვევებზე იმსჯელეს, გამოიკვეთა მართსაჯულების სისტემაში არსებული კონკრეტული პრობლემები და ხარვესები. Levan Murchiashvili ამ თემით პირდაპირ ეთერში. Levan, როგორია წინასწარ მხარეთა პოზიციები? Martuali gundisa da mati oponentebis xedva sasamartlo reformastan dakavshirebitats ganskhovebulia. Opozitsiashi klav gavlenianis jgupebis arsebobaze apelireben da soret am mimartulebit mushaobis autsileblobaze saubroben, tumtsa arapireben sheuertden im samushao jgups romelis martvelma gundma shekvna. Rogorc khelisuflebis oponentebi amboben mat alternativuli gegma eknebat, ratsa septembershi tsaradgenen. Rats shekheba martvel gund saparlamento umravlesobashi opozitsias urcheven vidre egret tsodebul klanze isaubreben konkretuli mtki ცებულებებით შეაგროვონ მისი არსებობის შესახებ. Ქართულ ოცნებაში დარწმუნებულები არიან, რომ მათი პოლიტიკური ოპონენტები კვლავ ვიწრო პარტიული ინტერესების გათვალისწინებით მოქმედებენ და ამის არგუმენტად, როგორც თავად უწოდებენ, ოპოზიციის რადიკალური ფლანგის სამუშაო ჯგუფებში არ ჩართვას ასახელებენ. Ჩვენ მთავარ პრობლემას ვხედავთ კლანის არსებობაში. Კლანი არსებობს, კლანის ასე გენეალოგიური შტოცა აქვს გაკეთებული არასამთავრობო ორგანიზაციებში, ვინ ვის სიძია, ვინ ნატესავია, როგორ ლობირებენ, როგორ ნიშნავენ ამ ადამიანებს, ეს არის რეალობა სრული. Ამიტომ მთელი ძალაუფლება თავმოყრილია იუსტიციის საბჭოში. Თუ იუსტიციის საბჭოს გავათავისუფლებთ კლანის გავლენისგან, ანუ კონცენტრაცია არ იქნება, მაშინ შესაძლებელი იქნება, რომ თავისუფალი ჯანგბადი შევიდეს სასამართლო სისტემაში, რომ იმ მოსამართლეებს, ვინც არ კეთილს ინდისიერი და ვისაც მართლა უნდა სამართლიანი და თავისუფალი სასამართლო, ჰქონდეთ თავისუფალი გადაწყვეტილებების მიღების უფლება. Ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ მთავარი პრობლემა, ახლა გლობალურად ვარ შევხედოთ ამას, მთავარი საკითხი არის ზედმეტად კონცენტრირებული ძალაუფლება იუსტიციის საბჭოში, რომელიც განასახიერებს კლანს. Გაუთავებლად ლაპარაკი ამ გავლენიან ჯგუფებზე, რომლის არსებობის კვალსაც ესე მარტივად ვერ უთითებენ. Აპელირება ხდება გარკვეულ ასე ვთქვათ გარემოებებზე, მოსაზრებებზე, ერთი მეორეზე გადაბრალება ასე ვთქვათ, ვინ რას ასაბუთებს ამ მიმართულებით და სხვა. ჩვენი განწყობა ამ მიმართულებით არის აბსოლუტურად კონსტრუქციული იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ მზად ვართ მოვისმინოთ ნებისმიერი დასაბუთება, როგორც შეიძლება მიუხედავად იმისა, არსებობს დღეს კლანი, არ არსებობს, რა მანკიერი რეზულტატები მოაქვს და ასე შემდეგ, ასეც არსებობას ან არსებობას. Ამის მიუხედავად მზად ვართ ვიმსჯელოთ, რომ მაგალითად დღეს არსებობს თუ არ არსებობს, ხვალ რომ არ არსებობდეს რაიმე მანკიერი ასე ვთქვათ პრაქტიკა სასამართლო ხელისუფლებაში, ნებისმიერ ასეთ მიმართულებაზე ვიმუშაოთ. Amaze სამწუხაროდ აი ეს დესტრუქციული ნაწილი ოპოზიციისა რეალურად ნაბიჯების გადმოდგმას როგორც ჩანს არაპირებს და მათთვის უფრო კომფორტულია განვითარებაზე ფიქრის ნაცვლად ისაუბრონ დღეს არსებული პრობლემების თაობაზე, როგორც ასე ვთქვათ არარსებული პრობლემების არსებულად გასაღებაზე. Სასამართლო რეფორმა ევროკავშირის რეკომენდაციების 12 პუნქტის მხოლოდ ნაწილია. ორშაბათიდან საკანონმდებლო ორგანოში სამუშაო ჯგუფი შეხვედრებსა და მუშაობას გააგრძელებს, სადაც მხარეები უკვე კონკრეტულ ხედვებსა და არგუმენტებს წარადგენენ. გასულ კვირაში კი ამ სისტემაში არსებული ხარვეზების იდენტიფიცირებაზე მუშაობდნენ. უკვე ცნობილია, რომ ტრადიციულად ამ პროცესში მონაწილეობას სამი ოპოზიციური პარტია არ მიიღებს. ესენი არიან: ნაციონალური მოძრაობა, ლელო და სტრატეგია აღმაშენებელი. ისინი ალტერნატიულ ჯგუფში მუშაობას ამჯობინებენ. Thank you.